სასტიკ ანგარიშ სწორებაზე ყვება ყველა, ვინც დროებითი მოთავსების იზოლატორს ტოვებს, ადამიანები, რომლებიც დღეს შევიდნენ, იურისტები და მოინახულეს აქციაზე დაკავებულები ამბობენ, რომ თვალშიც აცემია მათი ვიზუალი, რომლებსაც აშკარად ეტყობათ ფიზიკური ანგარიშ სწორების კვალი და მათთან აქციაზე დაკავებულები ყვებიან, თუ როგორი სასტიკი ანგარიშ სწორების მსხვერპლები გახდნენ სამართალდამცველების მხრიდან, მაშინ როდესაც აქციაზე იმყოფებოდნენ და საერთოდ არაფერს არ აშავებდნენ, როგორც თვითონ ყვებიან. მაგალითად, გიორგი ბაგრატიონის ადვოკატი ამბობს, რომ ის დააკავეს იმ დროს, როდესაც მაგალითად იდგა დროშის ხელში, უბრალოდ აქციაზე იმყოფებოდა, ის არ მონაწილეობდა რაიმე სახის დაპირისპირებაში პოლიციელებთან. ამ დროს მივიდა კონკრეტული ჯგუფი სამართალდამცავების და ის და მისი მეგობარი ერთად დააკავეს და არსებობს კადრები, სადაც ჩანს მათი დაკავება, თუ როგორ უტყავენ მას სამართალდამცავები მათ შორის თავში და შემდეგ უკვე როგორ წვევიან დაკავებულების უმრავლესობა. ეს ფიზიკური ანგარიშ სწორება არამხოლოდ აქციაზე დაკავების დროს ხდებოდა, არამედ უკვე მანქანაში იზოლატორში გადმოყვანის დროსაც გრძელდებოდა. შესაბამისად, იურისტები ამბობენ, რომ ყველა ეს დარღვევა დაფიქსირებულია ახლა და ელოდებიან უკვე შემდეგ რეაგირებას, დაიწყება თუ არა მოკვლევა სამართალ დამრღვევი პოლიციელების წინააღმდეგ. დაკავებული არის ნაცემი, აქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ აბსოლუტურად შეხება არავისთან არ ქონია, იდგა დროშით რუსთაველის გამზირზე, მოვიდნენ და დააკავეს, შემდეგ წაიყვანეს, საკმაოდ ძლიერად ფიზიკურად გაუსწორდნენ და ეს დაზიანებები დაფიქსირებულია. აბსოლუტურად სიტყვიერად არავისთან არ ქონია არანაირი შეხლა შემოხლა, არანაირი მიმართვაც კი, მაგრამ რატომღაც ამბობენ, რომ თითქოს ამან ვიღაცა შეურაცხყოფა მიაყენა. აქ თავის არეში, აი ამ ადგილას აქ დაზიანება და ეს სხვათა შორის გადაღებულია ყველაფერი და კარგად ჩანს, როგორ ურტყამს პოლიცია, რამდენიმე კაცხავს დაჭერილი და ის და თავისი მეგობარი და ურტყამენ. ეს გარდა ამისა ფეხზე აქ მიღებული, ეთყობა იქ დამაგდესო მითხრა, როცა დამიჭირესო. გას დროშით ხელში, არავისთან კონფლიქტი არა აქ და არც არავინ არის მის გარშემო, მოდის პოლიცია, ორი კაცი უგნიდან აკავებს, მიხავ და მე უსორდებიან ფიზიკურად. ადამიანები განმარტავენ, რომ დაკავების მომენტში იყო მსგავსი ფიზიკური პირისპირებები. განმარტავენ, რომ უბრალოდ იდგნენ მაგალითად კონკრეტულ ადგილას და შემდგომ ამ კონკრეტულ ადგილას მოხდა მათი დაკავება გაურკვეველ მიზეზის გამო. დაზიანებების სახეზე ფიზიკურად ეტყობათ კი. მათი განმარტებით დაკავების დროსაც ხდება ფიზიკური დაპირისპირება და რამოდენიმე განმარტებით კი მანქანაშიც ხდება ფიზიკური დაპირისპირება, რამოდენიმე განმარტებით ფსიქოლოგიური ზეწოლებია მხოლოდ და მხოლოდ და სიტყვერი დაპირისპირება და ასე შემდეგ. არ წყდება რიგი ზაჰესის დროებითი მოთავსების იზოლატორთან ოჯახის წევრების, რომლებსაც დაკავებული აქციის მონაწილეობისთვის მოაქვთ მაგალითად პირადი ნივთები და მათი დიდი ნაწილი თავადაც იმყოფებოდა აქციაზე და რომ ვკითხეთ, საჭიროება იყო თუ არა საპოლიციო ძალების ამსეთი მობილიზების ან დაშლის, ისინი ამბობენ, რომ მათ დიდ ნაწილს მოლოდინიც კი არ ჰქონდა, რომ ასეთი სასტიკი ანგარიშ სწორების წინაშე აღმოჩნდებოდნენ და ფაქტობრივად თან ამასაც ამბობენ, რომ არც უკვირთ, რადგან ივანიშვილი და მისი გუნდი ახლა უკვე რუსულ დიქტატურას იმყარებს. დააკავეს ჩვენი მეგობარი, ხატვარი ადამიანი, არ მახსოვს ამ მომენტში, მაგრამ რაღაც დასწრის მომენტში ვიცი, რომ ნაცემია, მეტი არაფერი არ ვიცი. გუშინ ნახა ქართული ოცნების ნამდვილი სახე, ქართულმა საზოგადოებამ. რა თქმა უნდა, ბერგვისთვის, როგორც ჩემთვისაც გაგვახსენდა 9 აპრილის მოვლენები, 20 სპეცრაზმი, რუსული სპეცრაზმი გვარბევდა. ესენი ზუსტად იგივე მეთოდებით აკეთებენ ამას. ამბობენ, რომ რუსული საუბრებიც ისმოდა ერთმანეთში. ვიშლებოდი და ისევ იმ ადგილს უბრუნდებოდით რა და აი ეგ დისლოკაციის ადგილიდან წამებში უცებ გაქრა და მე ტელეფონის გამართული ქონდა. გავთხილება იყო ზუსტად ისეთი, აი არასრული. ზუსტად მახსოვს, ვიღაც ბიჭმა იხუმრა, ანუ იმეორებდა მაგ ტექსტსაც, ეგ ხმა ამბობს, დამთავრებული არ ქონდა პოლიციის მანქანამ თუ რაც არის, ეგ მანქანამ, მაგრამ ეგ ტექსტი დაიწყო, დამთავრებული არ ქონდა, წყალი წამოვიდა, ანუ მორჩენილი არ იყო ეგ გაფრთხილება ისე. ეს მე რაც გავიგონე, ბევრი ჩემს ირგვლივ ამბობდა, ეხა რატო გარბევენ, ანუ ამ კითხვას
ამ კითხვაზე ბრაზდებოდა ხალხი რა, რომ ეხლა რატომ გარბემ? ვაკეთილში წავედი, თავარ სამართველოსთან გაგვიშვეს, მე ვაკე საბურთალოს ქუჩაზე რამიშვილის რო არის და მე ბოლოს აღმოჩნდა, რომ აკა რა საჭიროა, ავიღებ ციხეს, შევარდები თუ რა, ვიცით უბრალოდ, რომ დაკავებული არის აქ და ეს გვეცოდინებოდა. ამ დრომდე გრძელდება დროებითი მოთავსების იზოლატორში და გუშინ აქციაზე დაკავებულების გადმოყვანა. რამდენიმე წუთის წინათ შეიყვანეს ერთ-ერთი დაკავებული, ჩვენ მისი გადაღება შევძელით და ფშებით ადგილზე და მოგიყვებით შემდეგ გამოშვებებში, კიდევ მოიყვანენ თუ არა აქციაზე დაკავებულებს.